განხეთქილებას სამეფო ოჯახში ნუგზარდა ანა ბაგრატიონ გრუზინსკები დავით ბაგრატიონ უკრაინელ სასამართლოში უჩივიან. სამოქალაქო დავა თბილისის საქალაქო სასამართლოში საქართველოს სამეფო სახლის სახელით უნებართო სარგებლობის აღკვეთის თაობაზე მიმდინარეობს. დეტალები ქრონიკამ გაარკვია. ანა ბაგრატიონი ყოფილ მეუღლეს ბრალს თაღლითობასა და საერთაშორისო საზოგადოების შეცდომაში შეყვანასთან ერთად გენეალოგიის გაყალბებაში ცდებს. ანა ბაგრატიონის ადვოკატი ქრონიკასთან აცხადებს, რომ ბრიტანული გამოცემა Daily Mail-ის კორესპონდენტს, რომელმაც თავი ბიზნესმენად წარადგინა საქართველოს სამეფო კარის ორდენის გადაცემის სანაცვლოდ დავით ბაგრატიონმა 3000 ფუნტი სტერლინგი მოსთხოვა. ბრალდებებს კატეგორიულად უარყოფს დავით ბაგრატიონის ადვოკატი. დავის სირთულიდან გამომდინარე თბილისის საქალაქო სასამართლო მას სამი მოსამართლის შემადგენლობით კოლეგიურად განიხილავს. ხვალინდელ სხდომაზე დაგეგმილია სპეციალისტების სტატუსით მიწვეული აკადემიკოსების, როინ მეტრეველისა და გიორგი ოთხმეზურის გამოკითხვა. ცნობისთვის ანა ბაგრატიონ გრუზინსკისა და დავით ბაგრატიონ მუხრანელის სამეფო ქორწილი პატრიარქის ინიციატივით 2009 წელს სამებაში გაიმართა. Ორასის 17 წელს იქ იმყოფებოდა ვიზიტით გაერთიანებულ სამეფოში, სადაც სამეფო კარზე ვიღაცები შეხვდნენ, რომლებსაც გადასცა ელიზაბეთ მეორისთვის საქართველოს სამეფო სახლის სახელით რაღაც ორდენი. ამის შემდგომ Daily Mail-ის ჟურნალისტი უკავშირდება დავითს, ოღონდ ეცნობა როგორც ადგილობრივი ბიზნესმენი და სთხოვს, რომ ის ორდენი, რაც ელიზაბეთ მეორისთვის გადასცა, იგივე ორდენის ურსო მიიღოს მასაც, ამ ბიზნესმენს. და ეს ადამიანი დავითი უსახელოს კონკრეტულ ხებს, რომლის სანაცვლოდაც ის არის მზად, რომ ეს ორდენი ასევე გადასცეს იმ უცხო პიროვნებას, რომელიც პირველ ტელეფონზე დაუკავშირდა. საკუთარ თავს ასაღებს საქართველოს სამეფო სახლის მეტაურად და პირველ საერთაშორისო საზოგადოების შეყვანის შეცდომაში. გაყალბებული აქვს, ასე ვთქვათ, ეს გენეალოგია, მის წინაპრებში არის ისეთი მეფეები მოხსენიებული, რომლებიც საქართველოს ისტორიის საერთოდ არ უმეფია, რაღაცა ალექსანდრე მეექვსეს იშველიებს, როგორც თავის დიდ ბაბუას, საქართველოს მეფეს, რომელიც ასევე არ გამეფებულა საქართველოს ისტორიაში და ალექსანდრე მეექვსის სურათად აკაკი წერეთლის სურათი ედო. ეს ისტორია არის ძალიან ძილის სისხლი, არამხოლოდ მისთვის, არამედ რეალურად საქართველოს სამეფო სახლისთვის. გენეოლოგიების გაყალბება ჩვენ აფერში აღჭირდება, ჩვენი გენეოლოგია საყოველთაო ცნობილია, ჩვენი მხარე არ არის ამდავის ინიციატორი და პირიქით ჩვენი მხარე ამ შემთხვევაში იცავს მხოლოდ ამ მხოლოდ თავს და იცავს თავის კანონიერ უფლებებს და მოუწოდებს მოწინააღმდეგე მხარეს, რომ შეწყვიტონ მსგავსი აბსურდული დავა, იმიტომ რომ ეს სახელმწიფო არ აღიარებს არანაირ არისტოკრატიულ და მათ შორის სამეფო ტიტულებს. ეს სახელმწიფო არის რესპუბლიკა. შესაბამისად, წახვიდე რესპუბლიკის სასამართლოში, რომელიც არ აღიარებს არისტოკრატიულ ტიტულებს და მოითხო იმის აღიარება, რომ მე ვარ სამეფო ოჯახი და მაღიარეთ სამეფო ოჯახად და აუგზავნეთ სხვაც სამეფო ოჯახის სახელის გამოყენება, ეს არის აბსურდი.